ქირურგიული გინეკოლოგია სწორედ ამ თემაზე რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ. მანამდე კი ვნახოთ რა სერვისებს თავაზობს აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის სამედიცინო ცენტრი. აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში ჩვენ გვაქვს გინეკოლოგიური გამოკვლევის და მკურნალობის სრული სპექტრი. ჩვენს კლინიკაში ტარდება საშვილოსნო სყელის ისეთი გაუცილებელი გამოკვლევები, როგორიც არის პაპ-ტესტი და კოლპოსკოპია. ასევე ტარდება ულტრაბგერითი გამოკვლევა, რომელიც ასევე სკრინინგულ მეთოდად ითვლება დღესდღეობით გინეკოლოგიაში დაავადების საწყის ეტაპებზე გამოსავლენად. თუ უფრო რთულ შემთხვევებთან გვაქვს საქმე, მაშინ ჩვენ ვიყევთ მცირე მენჯის მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიას. დიდი სიამაყით მინდა განაცხადო, რომ ჩვენი კლინიკა აღჭურულია უახლესი თაობის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფებით, 6 ტომოგრაფი დგას ჩვენთან და ეს არის ბოლო სიტყვა თანამედროვე ტექნოლოგიებში. შემიძლია არ აღნიშნო ლაბორატორიული კვლევების დიდი მნიშვნელობა და როლი გინეკოლოგიური დაავადებების სუსტ დიაგნოსტიკაში და შემდგომში მართვაში. ყველა ამ გამოკვლევის საშუალება არის ჩვენს ულტრათანამედროვე ლაბორატორიაში. ოპერაციული გინეკოლოგიის განყოფილებაში სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ ტარდება ყველა ტიპის გინეკოლოგიური ოპერაცია. ვატარებთ ქირურგიულ ჩარევებსაც, როგორც არის სადიაგნოსტიკო ჰისტეროსკოპია. მკურნალობთ ყველანაირ გინეკოლოგიურ პრობლემას, როგორც არის მაგალითად უშვილობა, ენდომეტრიოზი, საშვილოსნოს მიომები, სხვადასხვა კეთილთვისებიანი საკვერცხის წარმონაქმნები. ტარდება ქირურგიული ოპერაციები ონკოგინეკოლოგიაში. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ ჩვენ ვატარებთ ოპერაციებს როგორც ღია ქირურგიით, ასევე ოპერაციებს ვატარებთ ლაპარასკოპიული მიდგომით და ეს ლაპარასკოპიული მიდგომა არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ კეთილთვისებიან წარმონაქმნებს, არამედ გულისხმობს ონკოლოგიურ დაავადებებსაც. ჩვენი საოპერაციო აღჭურვილია უახლესი თაობის აპარატურით. მათ შორის ყველაზე მეტად აღსანიშნავია 3D ლაპარასკოპია, რომელიც მართლაც პირველი იყო საქართველოში. რომ აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრში მოსული პაციენტი იღებს სრულ გინეკოლოგიურ სერვისს, რაც გულისხმობს დაავადების სუსტ დიაგნოსტიკას და სწორ მკურნალობას. გინეკოლოგიაზე უკვე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებ საუბარს. მე მინდა წარმოვიდგინო ისინი ჩვენს მაყურებელს, ნინო ჩოგოვაძე, აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრის ქირურგიული გინეკოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი, მედიცინის დოქტორი და ლიკა კაცელაშვილი, ონკოლოგი. გამარჯობა და დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოდი ნინო დავიწყოთ ჩენით. საინტერესოა ჩვენ ნახეთ, თუმცა უფრო დეტალურად გვაინტერესებს, რა სახის სერვისებს თავაზობს ქირურგიულ გინეკოლოგიაში აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის სამედიცინო ცენტრი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ერთის მართლაც დიდი პატივია და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი კოლეგას უნდა ექიმის ამპლუაში წარდგები თქვენს წინ მაყურებლის წინაშე, არა როგორც ტელეწამყვანი, თუმცა ესეც ასიამოვნოა. რაც შეეხება გინეკოლოგიურ მომსახურებას, ჩვენს კლინიკაში მართლაც გვაქვს სრული სპექტრი გინეკოლოგიური გამოკვლევების. ანუ პაციენტი, როდესაც შემოდის კლინიკაში, მას უტარდება ისეთი კვლევები, როგორც არის საშვილოსნო სყელის დიაგნოზ, პათოლოგიების დიაგნოსტიკა, კოლპოსკოპია, პაპ-ტესტი, ანუ ციტოლოგიური კვლევა. შემდგომში, რა თქმა უნდა, უტარდება ულტრაბგერითი გამოკვლევა, რაც სკრინინგული მეთოდია და ძალიან ფართოდ გავრცელებულია. უფრო რთულ შემთხვევებში გვჭირდება უკვე კომპიუტერული ტომოგრაფია, უფრო სტანდარტად მიჩნეული მცირე მენჯის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია და ყოველ შესანიშნავი სპეციალისტები, ნუ აპარატურაც რა თქმა უნდა ბოლო თაობა და ისეთი განსაკუთრებული და უალტერნატივო კვლევა, როგორიც არის პოზიტრონ ემისიური ტომოგრაფია, ანუ ეგრეთ წოდებული პეტი, რაც ბოლო სიტყვა ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკაში მოგეხსენებათ. ანუ ჩვენ გვაქვს სრული სერვისი დიაგნოსტიკის. რა თქმა უნდა, აქ არის რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ლაპარაკი, ასევე როგორც უშვილობის დიაგნოსტიკა და მკურნალობა, იქ ფალოპის მილების გამტარობის რენტგენოლოგიური შემოწმება და
ყოველივე ამ სწორი დიაგნოზის დასმის შემდეგ უკვე მიმართავთ ქირურგიას მხოლოდ ამ შემთხვევაში, როცა პაციენტი ამას საჭიროა. სწორედ ეგ გვინდა კითხოთ, ნუ თქვენ ჩამოთვალეთ ახლა მთელი რიგი ჩამონათვალი დიაგნოსტიკისა. ხო, რა შემთხვევაში შეგიძლია და რა რესურსი აქვს კლინიკას უკვე ოპერაციების ჩატარებისა და რა ოპერაციები კეთდება თქვენთან, როგორი ამბობთ ამის შესახებ? ყველაზე მინიმალური რაც შემიძლია აღნიშნოს, რა თქმა უნდა, ბიოპსია, თუნდაც ისგივე საშუალო სასწაულზე როდესაც ვლაპარაკობ, ძალიან დიდი ინიშნულობა. ეს არ არის ოპერაცია, ეს არის манипуляция, რომელიც ძალიან დიდი ინფორმაციას გვაძლევს ონკო დაავადებებში. სხვადასხვა ბიოპსიების ჩატარებამდე გვაქვს შესანიშნავი მორფოლოგიური ლაბორატორია, ასევე აღჭურვილი ბოლოთავების აპარატურით და რა თქმა უნდა, აქ ტარდება ასევე იმუნოჰისტოქიმიური კვლევები, რაც გვაძლევს დაავადების ზუსტ დიაგნოზს. ანუ სრული სურათი რომ დავინახოთ. სრული სურათი რომ ვიცოდეთ რა პათოლოგიასთან გვაქვს აქვე უკვე მორფოლოგიური დიაგნოზი. შემდგომში რა თქმა უნდა, რაც შეეხება ქირურგიას. ეს არის პირველ რიგში დავიწყოთ ყველაზე ეს არის ისეთი თანამედროვე და მოწინავე მე ისინი ქირურგიული ჩარევები, როგორც არის ჰისტერორეზექტოსკოპია მაგალითად. ეს არის საშულოსნო ზღრუში არსებული პათოლოგიების დიაგნოსტიკა და არსებული პათოლოგიების აღმოფხვრა ინტრაოპერაციულად. ანუ თვითონ ამ პროცედურის დროს ეს არის საშულოსნო ზღრუს პოლიპები, ენდომეტრიუმის ანუ საშულოსნო ზღრუს ლორწოვანის ჰიპერპლასტიური პროცესები, განვითარების მანკები საშულოსნო ზღრუს, რომელსაც გვაქვს საშულო უშვილობასთან საქმე და ასე შემდეგ. სათვალეები დავინახე საოპერაციოში, რაღაცა ტრენდული ბოლო მოდელი შახს სათვალე. და ნიკო ესე იგი რა თქმა უნდა ოპერაციები ტარდება ღია ქირურგიით, ღია ქირურგია ჯერ არავის არ უარყოია რა თქმა უნდა საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა არის ვაგინალური ქირურგია, ეს მინდა ხაზე ამას გავს, ანუ საშოსმხრივი მიდგომით ოპერაციების ჩატარება და ლაპარასკოპია. ლაპარასკოპია ეს დღესდღეობით ასევე არის ძალიან წარმატებული და ფართოდ დანერგილი გინეკოლოგიურ ქირურგიაში. ვატარებთ ლაპარასკოპიულ ოპერაციებს როგორც კეთილთვისებიანი დაავადებების დროს, აი საშულოსნოს მიომები, ენდომეტრიოზი, საშულოსნოს დანამატების კეთილთვისებიანი წარმონაქმნები, კისტები და ასე შემდეგ. ასევე ვატარებთ ლაპარასკოპიულ ოპერაციებს, რა თქმა უნდა, ონკოლოგიური დაავადებების დროს, როგორც არის საშულოსნოს ყელის სიმსივნეები, საშულოსნოს კიბოს შემთხვევაში, ნუ საკვერცხის სიმსივნეს შეგვკურნალობ ღია ქირურგიით და შემდგომში რა თქმა უნდა სხვა ქიმიოსხივური თერაპია. რა შეიძლება ამ სათვალეებს, ეს არ არის, ეს არ არის მხოლოდ სილამაზისთვის. მე ძალიან დიდი სიამაყით კიდევ ერთხელ გავმერდები, მინდა აღვნიშნო, რომ თოდუას ცენტრი იყო პირველი კლინიკა, სადაც ჩვენ შემოვიტანეთ 3D ლაპარასკოპია. ეს არის შესანიშნავი ეკრანი და ამ სათვალეებით ჩვენ ხედავთ სივრცობრივ გამოსახულებას, თუ რა ხდება მუცლის ცერემენტში რეალურ სურათზე და ეს სივრცობრივი გამოსახულება უკეთესი მუშაობის საშუალებას იძლევა. ანუ ფაქტიურად ეს ფაქიზი ნატიფი მოძრაობები, რაც უნდა გაკეთდეს ლაპარასკოპიული ქირურგიის დროს, თუნდაც იგივე ონკოლოგიური დაავადებებისთვის, ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა. ნამდვილად. კი ბატონო, და ლიკას მინდა ვკითხო, აი, როდესაც პაციენტი მოდის თქვენს ცენტრში, ხო, თოდუას ცენტრში, რა გზას გადის ონკოლოგიური პაციენტი, ვთქვათ, დიაგნოზის დასმიდან შემდეგ კურნალობამდე, აი, რა პროცედურები უნდა გაიაროს? მოგესალმებით. ჩვენს კლინიკაში მოსული ონკოლოგიური პაციენტი ამ რთულ გზას ძალიან კომფორტულად გადის, რადგან ჩვენთან ერთ სივრცეში არის თავმოყრილი ყველა ის დიაგნოსტიკო საშუალებები, რაც პაციენტს ჭირდება, რომელიც ნინომ უკვე ჩამოთვალა, და ასევე სამკურნალო ყველა საშუალება, რომელიც თანამედროვე მსოფლიოში არსებობს, ჩვენთან უკვე ხელმისაწვდომი არის. და პაციენტებს დროულად, მშვიდად უტარდებათ და კომფორტულად ის სადიაგნოსტიკო გამოკვლევები და შემდგომ მკურნალობა, როცა ჩვენ მოგმართავენ. და ინდივიდუალურად რო შეადგენს ექიმი უკვე მკურნალობის თქვა გზას. საინტერესოა, რა თანამედროვე მეთოდები არსებობს თქვენთან კლინიკაში სწორედ ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობისთვის? დიახ, გარდა იმისა, რაც ქალოტმა ნინო მოგახსენა ქირურგიული მკურნალობაზე, ჩვენს კლინიკაში არის მეთოდები სხიური თერაპიის ყველა, რაც დანერგილი არის მსოფლიოში, ეს იქნება გარეგანი დასხივება, თუ ეს იქნება ვაგინალური ბრაქითერაპია პაციენტის საჭიროების მიხედვით, და ასევე მედიკამენტოზური ყველა მკურნალობა, ეს არის ქიმიოთერაპია, არის ტარგეტული ანუ სამიზნე თერაპია თუ იმუნოთერაპია, აბსოლუტურად ყველაფერი არის ხელმისაწვდომი და არსებობს ჩვენთან. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ამ მიღწევებზე, იმ ულტრა თანამედროვე ტექნოლოგიებზე, რომელიც თქვენ კლინიკაშია და ზოგადად რომელთაც ნელ-ნელა წინ მიდის ქართული მედიცინა. თუმცა ძალიან საინტერესოა და არანაკლებ საინტერესო ჩვენი მაყურებლისთვის ფული, ეკონომიური მდგომარეობა რამდენად შეწყდებიან ისინი ამ კურნალობას და ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს. ეს რაღაც მეც რამოდენიმეჯერ შევეჯახე უკვე ამ მითებს იმის შესახებ, სადღობა ჩემი გადაცემიდან მითებს იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს არის არ არის ხელმისაწვდომი თქვენი კლინიკაზე. იცით, რა თქმა უნდა, ყველა ეს ტექნოლოგია და ეს
ресурсы, რომელიც გამოიყენება, ხარც მოითხოვს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს, არც მართალი გითხოთ რაღაც მიუწვდომელი ფასები, ნამდვილად არ არის ქირურგიაზე, მაქვს ახლა საუბარი და შემდგომ ჟილი გამოგახსენებ სხვა თერაპიაზე და ძალიან კარგი მხარდაჭერა გვაქვს სახელმწიფოსგან, ფაქტურად ფინანსდება ყველა ოპერაცია, ასევე ძალიან კარგი მხარდაჭერა გვაქვს კერძო დაზღვევებისგან და პაციენტს ძალიან მცირე რაოდენობის თანხის დამატებული უწევს ხოლმე ფაქტიურად იმასთან ოპერაციებს, ასე რომ ეს და არახელმისაწვდომი ნამდვილად მითი დავამსხვრიეთ. საერთაშორისო ექსპერტების რაღაც თქვათ ჩართულობა თუ ხდება ხშირად საინტერესოა და რა ნაწილში? დიახ, განსაკუთრებული შემთხვევების დროს, როდესაც გვჭირდება საერთაშორისო ექსპერტების მხარდაჭერა, ჩვენს კლინიკაში არსებობს ტელეხიდი, როდესაც ევროპელ და ამერიკელ ექსპერტებთან ერთად ხდება განსაკუთრებული შემთხვევების განხილვა და მათთან ერთად წდება მკურნალობის ტაქტიკა. ზოგადად ჩვენს კლინიკაში თითოეული პაციენტის ბედი კონსილიუმზე წდება და როდესაც უკვე ჩვენი კონსილიუმი სირთულეს წააწყდება, ამ შემთხვევაში ვიყენებთ ექსპერტების ძალიან კარგ მხარდაჭერას, რომელთანაც ძალიან მჭიდრო და ხანგრძლივი ურთიერთობა გვაქვს უკვე. მოკლედ, ყველაფერი ერთ სივრცეში, მოსული პაციენტი ნებისმიერ შემთხვევაში თქვენგან გამოდის ნამკურნალები და ნასიამოვნები გარემოთი. დიდი მადლობა კიდევ და გვაწყო სამედიცინო საზოგადოებას, რომ ჩატარდება ივნისში ჩვენი კლინიკის ორგანიზებით ტარდება პირველად რეგიონში ამერიკის ონკოლოგთა ასოციაციის ანუ ასკოს ეგიდით ჩატარდება მულტიდისციპლინარული შეხვედრა, სადაც ყველა ონკოლოგიური დარგი იქნება გინეკოლოგიაში მოცული და ასევე ჩვენი შემთხვევები იქნება განხილული, მოახსენებთ როგორც ქირურგიულ შემთხვევებს, ასევე ძირითადად ისინი წარმოდგებიან ჩვენს წინაშე სიახლეებით და ჩვენი მხრიდან წარვადგენთ ჩვენს კლინიკურ შემთხვევებს და ერთად განხილავთ. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, არა მარტო ქირურგებისთვის, არამედ ისევე როგორც ონკოლოგებისთვის და სრულიად სამედიცინო საზოგადოებისთვის, ასე რომ მოგიწევთ პაციენტებისთვისაც. ეს არის, იმიტომ რომ შედეგი იქნება კარგი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინო ჩოგოვაძე, აკადემიკოს ფრიდონ თოდუა სამედიცინო ცენტრის ქირურგიული გინეკოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი და ლიკა ყაცელაშვილი ონკოლოგი. მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის.